და უკი დაარჩავა და შერმადინმა მოხდა და ამან ავატანაბრე 59-59 ხუთი წუთი რჩება ზუსტად ხუთი წუთი ძირითადი დროის დასრულებამდე გამეკელი კარგი დაცვა კარგი დაცვა ასე უნდა გავაგრძელოთ დავლაგდეთ დავლაგდეთ მეკელი უთხეში არ უნდა ალია გავიმართლა ეხა არ უნდა უცხარო ერთულას მიგებ 86-83 ორ წუთზე ნაკლები რჩება დიქსონი წავიდა ბოლომდე გაიგულება არა ქემოთ მიც მანამდე მიცა და თითქოს არ და გავდა ორ რამბიჩი შეცვლა დაწებული ქონდა მომოძრაობა მაგრამ საჯდაო მანუჩარი შეუდარებელი ამართლას დაცვაში ომრი კასპის ალ გადაკეტა მანუჩარმა 86-81 აბა ეს შეტევაც უნდა გამოვიყენოთ ეს შეტევაც სოლიდურია უკვე სწავობ იქნება სწავობა აბა მიდი დიქსონი ფოლია მე ხუთე ფოლია მაღალი აღარ ყავს ესეთი გამოცილი და სერიოზული და იძულებული კადირი შემოიყაროს მოედანზე რომელიც ხოდი თქვა რომ ერთ-ერთი სუსტი წერტილია ისრაელის ნაკრებში ბრავო ზაზა ეხა ჯარიმებიც გვინდა ჰაუელი ხუთი პერსონალური ელია